Koego nam umsros, igive uzgabs shvesrots avidoda da bedniyeri iknebodi. Magram egre ar aghmochna. Chven zogjer gonia rom chven ro ragatsas movipikrebt, egari uketes. Magram gmerti ar gizgudavs, tavisuflebas ganichebs. Magram qoltis ar ari uketesi is, rats kholot chven movipikrebt. Amtom ის ნება უნდა გამოიძიოს ადამიანმა, უნდა თავის მოძღვარს დაუჯეროს, მშობელს დაუჯეროს. ვისაც უკვე გაუვლია ის გზა, ეხლა უძღების შვილი რომ დაბრუნდა, ხო რამდენი ჭირი გადაიტანა იმისთვის, რომ წუა ესწავლა, ესე რომ ვთქვათ. მისმა მეზობელმა, ახალგაზრდა ბიჭმა რომ ეგრე მოინდომოს, სადმე წასვლა. ამას ხო ექნება უკვე გამოცდილება, რომ დაარიგოს და უთხრას, რომ ეგ კარგს არაფერს მოგიტანს. ხო იქნება მაგის გამოცდილება. ხოდა ეს რო გაიზდება თავის შვილს რო უთხრას, ხო იქნება მაგისი გამოცდილება. ხოდა ჩვენ შობასაც აქვს რაღაცა გარკვეული გამოცდილება და ჩვენ როდესაც ის გვეუბნება, ჩვენთვის ცუც არ გვეუბნება. უფროსმა შვილმა არ მოინდომა წასვლა, ის მამას უჯერებდა და არც მოუწია ამდენი განსაცდელების გამოვლა. აი უმცროსმა, რომელმაც არ დაუჯერა, ძალიან დიდი ჭირის გამოვლა მოუწია, რომ მერე მიხვედროდა იმას, რასაც უფროსი ისედაც ხვდებოდა. ზოგ შემთხვევაში შეიძლება პირიქით იყოს, ახლა აქ მაინც და მაინც უფროსზე და უმცროსზე კი არ არის. აქ საუბარია იმაზე, ღმერთს ვინ უჯერებს და ვინ არ უჯერებს. მაგრამ საბოლოოდ კი, სადაც არ უნდა წახვიდე, როგორც არ უნდა დაეცე, ცოდებში ჩავარდე, ღმერთი ყველას ესე ელოდება, როგორც ეს მამა ელოდებოდა იმ შვილს. ნახეთ, ერთი საყვედურიც კი არ უთხრა. მოვიდა, გულში ჩაიკრა და ყველაფერი აპატია. როდესაც ნანობდა ადამიანი.